ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთს ახალი პრეზიდენტი ეხოლება. წინასაარჩევნო ციებცხელებამ კი სტარტი უკვე აიღო. პარალელურად ედუარდ კოკოიტი პრეზიდენტად ყოფნას აღარ აპირებს და მის შემცვლელზეც საუბრობს. უფრო დეტალურად არჩევნების შესახებ შორნახვით შეისაუბრებს. სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო პრეზიდენტის ედუარდ კოკოიტის შესაძლო შემცვლელების შესახებ საუბარი უკვე დაიწყო. სხვადასხვა წყაროებით ცნობილი ხდება საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილე კანდიდატების ვინაობა. ადგილობრივ მოსახლეობას საკუთარი არჩევანის დაფიქსირების საშუალება სავარაუდოდ ამ წლის შემოდგომაზე მიეცემა. ექსპერტთა ნაწილის აზრით, კოკოიტის შემცვლელი ისევ მისი ხელისუფლების წევრი იქნება. ახლანდელი პრეზიდენტისთვის ყველაზე სასურველ მემკვიდრედ კი თვითგამოცხადებული რესპუბლიკის ვიცე-პრემიერი დომენტი კულუმბეგოვი მიიჩნევა. ასევე სახელდება პარლამენტის ლიდერი პარტიის ეძინსტვოს წევრი ზურაბ კოკოევი, რესპუბლიკის გენერალური პროკურორი თეიმურას ხუგაევი, პარლამენტის სპიკერი სტანისლავ კოჩიევი, ყველაზე რეალურ კანდიდატად მათ შორის ექსპერტები დე-ფაქტო ხელისუფლების საგანგებო სიტუაციების სამსახურის უფროს ანატოლი ბიბილოვს მიიჩნევენ. საქმე ის არის, ბიბილოვი ახდენს დისტანცირებას მაქსიმალურად, რაც შეუძლია კოკოიტის ხელისუფლებისაგან, მიუხედავად ის, რომ ხელისუფლების წევრია და თვითონ კოკოიტის ფიგურისა. ეს ავტორიტეტული კაცია საკმაოდ, ახლა რამდენი ხალხიც არის დარჩენილი, ხეთქმა 20000 კაცი დარჩენილი თელს და რეგიონში, ну имат შორის, имаთან ავტორიტეტული კაცია. ცხინვალში მომავალ საპრეზიდენტო არჩევნებში კანდიდატებად განიხილებიან კოკოეთის მიმართ ოპოზიციურად განწყობილი რუსეთში გადახვეწილი ალბერტ ჯუსოევი და ჯამბულატ თედეევი, თუმცა ისინი ცხინვალში ჩასვლას დღემდე ვერ ახერხებენ, რადგან კოკოეთის ხელისუფლებამ მათ წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე აღძრა. ჯამბულატ თედეევი ძალიან კარგ მდგომარეობაშია რუსეთში. ეს არის ესე თქვა მოჭიდავეთა ნახევრად კრიმინალურ ეს მაფიის ერთ-ერთი ლიდერი რუსეთის თავისუფალ მოჭიდავეთა ნაკრების გუნდის უფროსი და ძალიან დაახლოებულია საჭიდაო სამყარო პუტინთან მოგესალმებით მათ შორის თედეევს. ხოდეხ რა უნდა ხე იმას იქიდან მიატოვოს და ცხინვალში ამოვიდეს. ვინ იქნება კოკოიტის შემცვლელი ექსპერტ საშა რუსეცკისთვის პროგნოზების გაკეთება რთულია. მთავარი არჩევნების შემდეგ ხელისუფლებაში იქაური ხალხისთვის რეალურად სასურველი ლიდერი მოვიდეს და ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესების დასაცავად იზრუნოს. სწორედ ეს იქნება ამ არჩევნების ყველაზე დიდი მიღწევა, რადგან ნებისმიერი ცვლილების შემთხვევაში საქართველოს ხელისუფლებასთან ურთიერთობის გამოსწორება ნაკლებ სავარაუდოა. თქვენ რომ ფიქრობთ იმაზე, რომ ვინ დაიკავებს იქ პოზიციას, ამაზე რატო უნდა ვიფიქროთ, აქ ვინ დაიკავებს პოზიციას, ცხინვალის მოსახლეობის ინტერესებს ვინ გამოხატავს უახლოეს მომავალში? არა ნოემბერში, რატო არა აპრილში, რატო არა მარტში? და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ უშუალოდ ამ მოსახლეობის ინტერესები იყოს დაცული? რომ ამ მოსახლეობას თვითონ მიეცეს საშუალება თავისი ინტერესები და თავისი უფლებები წარმოადგენს მოლაპარაკების პროცესებზე. საპრეზიდენტო არჩევნების სამხრეთ ოსეთში ბოლოს 2006 წლის 12 ნოემბერს ჩატარდა, რომელშიც მოქმედმა პრეზიდენტმა ედუარდ კოკოიტმა კიდევ ერთხელ გაიმარჯვა. კოკოიტი რესპუბლიკის პრეზიდენტად პირველად 2001 წელს მოსახლეობის 53%-მა აირჩია. გასულ წელს იტარტაში გამართულ პრესკონფერენციაზე ედუარდ კოკოიტმა განაცხადა, რომ კონსტიტუციის შეცვლას და მესამე ვადით გაპრეზიდენტებას აღარ გეგმავს. ის იმედოვნებს, რომ რესპუბლიკის ახალი ლიდერი სწორედ იმ კურს გააგრძელებს, რომელიც ქვეყანამ 2001 წელს კოკოიტის გაპრეზიდენტებით აირჩია.